kilogram, tu 3 a 6. A kad romo? Ქვეყანა თვითონ გადავიდა ეგრე, ის რაც ჩვენ გვჭირდება. ისტორია, ნე, ჯერჯერობით სწავლობ ჩვენ ერთ როგორც მე ვიცი, ჩვენ გუბერნატორის დიდარის პროგრამები და ბავშვები არიან ძალიან დაინტერესებული იმით, რომ იმუშაონ თავიანთ თავზე, ცრუყოფაზე და როცა ძალიან უკვირს, როცა ეს უბნებით, რომ ეს არის გარიდან ეს არის უბრალოდ ის ჩენჩუა, რომელიც ახლავს და ეს არის ფაქტობრივად ის ნავი, რომელსაც უნდა გადაცურონ ეს უკუფის გზაზე გადასვლისას და აბსოლუტურად მთავარი არის ის, რომ ისინი ძლიერი კარგი მათემატიკოსები, კარგი პროგრამისტები, კარგი ისტორიკოსები, კარგი ფილოლოგები გახდნენ. და ეს არის რაღაც უნივერსალური საშუალება და ძალიან გამიხარდა, რომ სწორედ ბავშვებმა იგრძნეს და თვითონ მიხვდნენ, რომ სწორედ ეს არის ის და გთხოვენ, რომ ძალიან ხშირი იყოს ეს გაკვეთილები უფრო, იმიტომ რომ საჭიროებიდან გამომდინარე განათლება, ის რაც ჭირდებათ, ეს არის ჩვენი ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. და ბუნებრივია, რომ შესაბამისი ინფრასტრუქტურის უქონლობის მიუხედავად, ჩვენ მაინც მომავალი წლიდან გავაგრძელებთ ამას უკვე ამ პროექტს, უკვე კონკრეტული სისტემური მიმართულებით, კონკრეტული მეთოდიკებით და უკვე იქნებიან ადამიანები, რომლებიც შესაბამისად იქნებიან დაკავებული აი ამ კონკრეტული საგნის სწავლებით სკოლებში. და ჩვენ ვეხმარებით უბრალოდ ახლა სულ რამდენიმე ძალიან ცნობილი ინსტრუქტორი იყო მოსული, რომლებიც მოხალისეები არიან და ერთად ვეხმარებით ჩვენ მასწავლებლებს, რათა გაკვეთილები უფრო საინტერესო გახდეს და ზუსტად იყოს მიმართული შინაარსი, ყველაფერი იყოს გათვლილი იმაზე, რომ ჩვენი ბავშვები ხვალისთვის უფრო ძლიერები, უფრო კარგები და რაც თავარია ქუჩაში ჩამოვასო და ჯანსაღი ცხოვრების წესი დავამკვიდროთ. დაბა